Etri, iako bi da Juan, Davida, da Boris Mtase, da vas razmutajic iz Lesoda, ja Mroci iz Brus, ufalma Jezu Hristel, Sahe Izvana, Eri Izvana, Anus Vulebi Če Izvana, Akena Tavisi Vtaje Brilizace, Miskarte Robert Znate, Robert Stet, Vintiliana, Vesi Samosel, Lipo, Elvare, da Spedaki, da Titonas Robert Znate, გამოსემ და სინათლეს, ასე რომ მან აჩენა თავისი თაებრივი სახე და ის იყო ზეცაში ამაღლებული ამ თავისი თაებრივი სახე ფერისოლები და ამ დროს გამოჩნდა ძველი წინასწარმეტყველები ილია და მოსე, თქვენ იცით თუ ისინი უკვე გარდაცვლილები იყვნენ დაახლოებით 600 წლის წინ ამ ამბამდე, მაგრამ რა თქმა უნდა ისინი არიან ცოცხლები წინაშე ღვთისა. Да როგორ სოცხლები მოვიდნენ ისინი იესოს გვერდით დადგნენ და ამას ხედავდნენ მოციქულები. და თქვენს რომ პეტრემ თქვა რომ რა კარგი არის მიიღო დიდი მადლი მან იქნო თავისი დიდი მადლი რომ მეტა ეს გაგზელდეს უსასრულოდ ეს დიდება უფლისა. მოდი აქ გავაკეთებ სამი ტალავარი, სამი კარავი, ერთი შენთვის უთხრა იესოს, ერთი მოსესთვის და ერთი ილიასთვის. და ამ დროს გამოჩნდა რუბელი ნათლისა, ნათლის რუბელი, ამა ღმერთი რუბლის სახით გამოჩნდა და შეეშინდა და მოწაფეებს, იმიტომ რომ უკვე რუბელში იმალებოდნენ და მათ გაიგონეს ღრუბლიდან ხმა, რომ ეს არის ჩემი საყვარელი ძე, ამისი ისმინე. და ეს იყო მამა ღმერთის ხმა, აქ იყო ძე ღვთისა, რომელმაც აჩვენა თავისი ნამდვილი სახე, ასე რომ ღმერთმა ინებოდა თავისი ნამდვილი სახე აჩვენა თავის მოწაფეებს და თავის მოციქულებს. მაგრამ რადგანაც ამ დროს ჯერ კიდე იესო იბრძოდა, უთხრა თავის მოწაფეებს, როცა ეს დამთავრდა ეს ამბავი, რომ ეს ამბავი არავის უთხრა იერუსალიმში და ეს ამბავი თქვი, როცა მე ჯვარს მასმევე და როცა აღდგები კუდრეთით, აი შემდგომ ელაპარაკებ ამის შესახებ. ასე რომ დღეს არის დიდი დღე კურთხევით კი ლოცა ვდილოცა უხოლმა ღმერთმა მრავალს დაკაცო სახელით და ამის სახელით.